მოჭურს ერთი სახალისო ისტორია არის ახლა ამაში რა არის სახალისო მაგრამ აი ამ კრების დროს მოვიდა ჯოხარ დუდაევი ხო და არის მსჯელობა ახლა რა გზებით შეიძლება რომ ზვიადი დაბრუნდეს საქართველოში და სხვადასხვა რაღაც მარშრუტებს განიხილავენ და ითქვა აგრეთვე ჯოხარმა თქვა რომ იქნებ ღირდეს შადლის მხრიდან წასვლა ხო და ეს შადლი ვერავინ ვერ გაიგო რა ადგილი იყო და მე სადღაც მქონდა წაკითხული რომ შადლი არის შატილი ჩეჩნები ეძახიან შადლის შატილს და როდესაც ეს ლაპარაკი გაგრძელდა რამდენჯერმე მე ჩადლი ვახსენე შატილის მაგივრად, იმიტომ რომ გაეგო ჯოხარს რაზე ლაპარაკობდი. იყო როგორც ერთ-ერთი მარშრუტი იქიდან ხო არ არის შესაძლებელი ვერტფრენით შეფრენა და ნუ რაღაც ამ თემებზე მსჯელობდნენ ახლა რაღაც თავისთვის ისეთ სამხედრო თვალსაზრისით ისეთ თემებზე, რომელიც ახლა მე არ მქონდა კომპეტენცია არავითარი მაშინ და არც ახლა ალბათ და ხო და ნუ ეს დამთავრდა შემდეგ ეს კრება, რაღაც გადაწყვეტილებები მიიღეს. შემდეგ უკვე თბილისიდან წამოვიდა ცნობები, რომ შევარდა უკვე სამთავრობო ჯარები შევიდნენ ტელევიზიაში და ჩაახშეს ეს გამოსვლა. ტელევიზიიდან დააპატიმრეს უკვე ხალხი და უკვე აქტუალობა დაკარგა ამ წამოსვლამ საერთოდ საქართველოსაკენ. დამარცხებული იყო აქ. იყო ძალიან ცუდი განწყობა და ეს ეზოში ვიჯექი მახსოვს. ხოდეს ზუსტად იყო ძალიან ცუდ ხასიათზე, ძალიან ცუდ ხასიათზე და გაიარა და არ ეტყობა ვიღაცას ჯავრი უნდა დაეყარა და უცებ მითხრა და ბოცო გენაცვალი საერთოდ შატილი და არა შადლი ეგ მაინც უნდა იცოდე ახლა ადამიანმა რომ არ დაუძახო ეს ხო და ეს ისეთი ამბავი იყო აი ამ უბედურებების ფონზე რომ აი კაცს არ ვიწყდებოდა რომ ამაში შატილი ქვია და არა შადლი ხო რომ აი ერთი მხრივ რაღაცა ღიმილის მომგვრელიც მეორე მხრივ აი ამ ტრაგიზმში რო ხარ მთლიანად და არაფერი სასაცილო ამ ამბავში არ არის მაგრამ ეს რატომღაც ძალიან ისე და ჩამებეშდა თავში აი ჯოხარის ჩები და ზვიადის ლაპარაკი და შემდეგ ამ შატილის აპოლოგია ზვიადის მხრიდან რომ როგორც დასახელების მე გადმოცურავს ხვას ნუ დაუჯერებს ხვას რომელიც